Salami მეთოდისტებო თქვენს ციფრულ ეკრანებზე მაუწყებლობს YouTube არხი მეთოდი და მე მისი წამყვანი ვარ. მეც ქვია მეთოდი. ჩემი ნამდვილი სახელი რა თქმა უნდა არის მეთოდი. დღეს რაზე ვისაუბრებთ? დღეს ვისაუბრებთ რა თქმა უნდა კინოზე. ბოლო კვირაში რამე საინტერესო მოხდა კინოში, მეთოდ ალბათ მოხდა. მე მოგიყვებით. ძალიან მაგარია. პირველ რიგში მეგობრებო, სანამ რჩევებამდე და სანამ ამ ამბებამდე გადავალთ ახალ ამბები და რაღაცეები, მოკლედ, პირველ რიგში ჯგუფი შევქმენი, გადმოდით, ვიბაასოთ, თქვენი აზრები დაწერეთ, რაზე ფიქრობთ, რაღაც გათამაშებები იქნება, რაღაც კონკურსები იქნება, გამოკითხვები იქნება, ტოპებს გავაკეთებთ, საუკეთესო რეჟისორს, საუკეთესო ფილმს, საუკეთესო მსახიობს, საუკეთესო ოპერატორს, საუკეთესო ადამიანს, საუკეთესო რეპტილოიდს, აი ყველაფერს გამოვავლენთ, ყველაფერს გავაკეთებთ, გავერთობით, ამიტომ აუცილებლად გადმოდით მეთოდის ჯგუფში, Facebook ჯგუფში, დაემატეთ ჯერჯერობით ღია, იმიტომ რომ ბევრი მინდა დაგროვდეთ, მეტნაკლებად ბევრი, რამდენის დაგროვდებით და აი აუცილებლად გადმოდით რა მოკლედ. ძალიან კაი ამბები იქნება წინ. მოკლედ, როგორც ვაკეთებ, სანამ თავარ არხებზე კი არა და თავარ ამბებზე გადავალ, გირჩევთ ერთ-ორ კაი ფილმს, რომელიც დიდი ხანია ნანახი მაქვს და ნუ კინოკლასიკა, მაგრამ ნუ გირჩევთ მაინც. რატომაც არა, რატომ არ უნდა გირჩიოთ? იმიტომ რომ რაღაცები უნდა ნახოთ ახლა ეგრე არ შეიძლება რა, ანუ თუ თავი კინომოყვარულებად მიგაჩნიათ რაღაცები უნდა გქონდეთ ნანახი ყველა პონჩი. და ამიტომ მე გირჩევთ რა, მე ვიცი რაღაცები, მე ძალიან ყველაფერი მაქვს ნანახი, აბსოლუტურად ყველა ფილმი მაქვს ნანახი რა, ანუ ორი აზრი არა მაგაში და ამიტომ მე ახლა ვიღებ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას რომ გირჩიოთ ორი ფილმი, რომელიც განსაზღვრავს თქვენს მთლიან ცხოვრებას. აი რავი ეს ორი ფილმი უნდა ნახო, სანამ ცოცხალი ხარ, უეჭველი. ანუ ადამიანს თუ გინდა რომ ურჩიო რამე კლასიკა, უნდა ურჩიო შესაბამისად კლასიკოსი რეჟისორის ფილმი და ეს კლასიკოსი რეჟისორი არის, რა თქმა უნდა, სტენლი კუბრიკი. და ალბათ თქვენი ფიქრეთ ახლა რომ რაღაცა Full Metal Jackets გვირჩევსო, ან კოსმიურ ოდისეას, ან Shining-ს, ან Ice White Shot-ს, არა მეგობრებო. არც Spartacus. მე თქმა უნდა გირჩიოთ ფილმი, რომელიც ალბათ კუბრიკს უდი ფილმი არა აქვს საერთოდ, მე თუ მკითხავთ. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი უცნობი ფილმია კუბრიკის კინემატოგრაფში. Paths of Glory, ღირსების ბილიკი, ქართულად ეგრე იქნება. კირკ დუგლასით მთავარ როლში. პირველი მსოფლიო ომია, 2 წელია უკვე დაწყებულია, გაგანია მამის შიმშილი ხდება მთელ ევროპაში, აი რავი, პოზიციური ომი, ყველგან ისინი სანგრები, შხამი, საშინელება, ადამიანების ხოცვაჟლეტა, ნუ კაროჩე რა, ანუ პირველი მსოფლიო ომი. პოზიციური ომია, სანგრიდან სანგრებამდე რაღაცებს ისვრია და ალიანსის ერთ-ერთი გენერალი დაავალებს ერთ-ერთ ბატალიონს, რომ შეასრულონ შეუსრულებელი მისია და აიღონ ერთ-ერთი მოწინააღმდეგის მტერის ერთ-ერთი ლოკაცია. ბატალიონის ლიდერი არის კირკ დუგლასის პერსონაჟი, კირკ დუგლასი კლასიკური დიდი ამერიკელი რეჟისორი, მოკლედ რეჟისორი რა იყო, მსახიობი, მოკლედ რო ვთქვათ. და კირკ დუგლასის პერსონაჟი ესე იგი მიდის ამ გუნდთან ერთად და რაღაც მომენტში ყველა მიხვდება რომ აზრი არ აქვს, არაფერი არ დავალებიდან არ გამოვა და უკან დაიხევენ. ამ უკან დახევის გამო ასამართლებენ კირკ დუგლასის ჩაბარებულ ბატალიონს. კერძოდ 3 კაცს შემთხვევითობის პრინციპით გამოარჩევენ 3 კაცს და აპირებენ მაგით დახრეტას. ეს კირკ დუგლასის პერსონაჟი აღმოჩნდება რომ წინა ცხოვრებაში, ომამდელ ცხოვრებაში ტანკისტი იყო. ომამდელ ცხოვრებაში ესე იგი ადვოკატი იყო და ამიტომ უნდა რომ გადაარჩინოს რა მისი ქვეშევრდომები და მთელი ფილმის განმავლობაში ეს რეალურად არის ომზე ფილმი გონიათ, მაგრამ არის სასამართლო დრამა, ომი მარტო არის დასაწყისში, დანარჩენი არის სასამართლო და რა ქნეს ახლა ამ კაცმა უნდა გადაარჩინოს რამენაირად ეს ხალხი, იმიტომ რომ მისიანები არიან და იმიტომ რომ მართლა აზრი არ ქონდა რა, ანუ იმიტომ კი არ დაიხიეს რომ ჩმორები არიან, არამედ იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო. და ანუ უბრალოდ უნდა შეეკლათ თავი უაზროდ. და ისმის მერე კითხვა. რა არის სწორი? ამ დროს დაგავალეს მისია. შეასრულო და უბრალოდ შესრულებისას თავი შეაკლა, თუ დაზოგო თავი და უბრალოდ ლოგიკურად იმსჯელო. ანუ
რეალურად ეს დილემაა რა ფილმის განმავლობაში. და არ დაგისპოილერებთ, რითი მთავრდება, არ გეტყვით შეძლებს თუ არა კირკ დუგლასის პერსონაჟი მისი ქვეშევრდომების გადარჩენას, მაგრამ ეს არის ფილმი დახუნძლული ემპათიით და დახუნძლული იმედგაცრუებით. არ გულისხმობ ფინალის ამბავში, საერთოდ არ გულისხმობ ფინალს, რა, გულისხმობ დიალოგებს ფილმის განმავლობაში, რა, თუნდაც მოსამართლეებთან, თუნდაც პროკურორთან და მთელი ეს ამბები, რა, ამ კირკ დუგლასის პერსონაჟი მთელი ფილმის განმავლობაში იაზრებს, რომ ემსახურება არასწორ ხალხს. ოღონდ იმ გაგებით კი არა, რომ გერმანელებს უნდა ემსახურებოდეს, არამედ იმ გაგებით, რომ პრინციპში სამართალი როგორც ასეთი ალბათ არ არსებობს. ან თუ არსებობს, ის არის მობიერი საერთოდ და მორალური. შვენიერი ფილმი, შავ-თეთრი, არ შეგაშინოთ შავ-თეთრი, იმიტომ რომ სასწაული ფილმია მართლა და აუცილებლად უნდა უყუროს ყველამ, მე თუ მკითხავთ, აი გამოწერილი უნდა იყოს, რომ რაღაც თვეში, კი არა და წელში ერთხელ დაждდეს უნდა მთელი დედამიწა და უნდა უყუროს მხოლოდ ამ ფილმს, იმიტომ რომ აი გამოგაჯანსაღებს. მეორე ფილმი, რომელიც მინდა რომ გირჩიოთ, არის ფილმი, რომელიც გამოვიდა ნათლიასა და ნათლია 2-ს შორის. ეს არის კოპოლას ფილმი, ფრენსის ფორდ კოპოლას ფილმი, Conversation, საუბარი. არის ასეთი იტალიელი რეჟისორი, დიდი რეჟისორი მიქელანჯელო ანტონიონი, რომელსაც აქვს ასეთი ფილმი, ფოტო გადიდება. ფოტოგრაფი თავისთვის იღებს რაღაც ფოტოებს და შემდგომით რაღაც მომენტში აღმოაჩენს, რომ გადაიღო მკვლელობა. და მთელი ფილმი შემდეგ ცდილობს ამ მკვლელობის ახსნას და მკვლელის პოვნას. ეგა მთელი ფილმი, всё მეტი არაფერი არ ხდება მაგ ფილმში. კოპოლამ უყურა ამას და ჩათვალა, რომ ამ თემის გავრცობა შეიძლება. და მის ფილმში საუბარში თავარი გმირი არა ფოტოგრაფია, არამედ ხმის ინჟინერი. თამაშობს ჯინ ჰაკმანი. თავარი გმირი არის ხმის ინჟინერი, როგორც უკვე გითხარით. ხმას ამჟღავნებს რა. თუ როგორ ასწორი მაგ ტერმინოლოგიაში არ ვიცი, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. შემთხვევით ჩაწერს გოგოს და ბიჭის დიალოგს, რომლებიც საუბრობენ იმაზე, რომ აი ხვალ უნდა გავაკეთოთ ეს ნამდვილად. ხვალ უნდა მოვკლათ. კი, აი ესა მათი საუბარი რა, ამას ჩაიწერს ეს და პრობლემა ისაა, რომ ცუდად ჩაიწერა რა და არაფერი არ ისმის რეალურად გარდა იმისა, რომ აი მოვკლათ, ხვალ დავგეკმოთ, всё. მთელი ამ ფილმის განმავლობაში ჯინ ჰეკმანის პერსონაჟი ცდილობს გამოამჟღავნოს ეს ხმის ჩანაწერი, ისე რომ გაიგოს, რაზე საუბრობდა ეს გოგო და ბიჭი, ვისი მოკლა უნდათ, რა უნდათ, ხვალ რას აპირებენ, რომ იგება ამ ჯინ ჰეკმანმა შეძლოს და გადაარჩინოს ის ვიღაც რა, ვის მოკლასაც აპირებენ რა და შვენიერი ფილმი, ძალიან დაკვირვებული ფილმი, ძალიან ფილოსოფიური, ძალიან მაგარი და ძალიან სიმბოლური ფინალით. მე თუ მკითხავთ ამერიკული კინოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი ფინალური სცენით. გულისხმობ აი სცენას თავისი სიმბოლური დატვირთვით. ეს არის ძალიან ეგზისტენციალური ფილმი, ძალიან რელიგიური ფილმი და ძალიან მაგარი ტვისტით. აი მენა რომ პირდაპირ გულში გირტყამს რა, ისეთი მაგარი ტვისტია. Conversation-ი 1974 წელი თუ არ მეშლება, ფრენსის ფორდ კოპოლა, ჯინ ჰეკმანი თავარ როლში. არ გამაზოთ, აუცილებლად უყურეთ. გადავედით ახალ ამბებზე. უშუალოდ კინოში ამ კვირაში რაც მოხდა და პირველი რაც თავარი ახლა ეს უნდა ვისაუბროთ, ასე წინა ვიდეოში დაგპირდით პრინციპში და ბოლომდე ნორმალურად არ მისაუბრია და დღეს ალბათ უფრო ცოტას ვისაუბრებ, იმიტომ რომ დიდად სალაპარაკო მანდამაინც ბევრი არა. ვენეციის კინოფესტივალი დასრულდა, გამარჯვებულები ყველასთვის ცნობილია და ოქროს ლომი აიღო ჯიმ ჯარმუშმა თავისი ფილმით, რომლის სათაური დამოვიწყდა. მის ფილმს ქვია, ჯიმ ჯარმუშის ფილმს ქვია დედა, მამა, ძმა და დედა, მამა და ძმა. კი არა, მამა, დედა და ძმა. ეგრე ქვია. და ნუ ფილმზე ახლა არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მე იგი ვარ, აქვე პლეპსი ვარ და არ ვიმსახურებ კინოფესტივალებზე სიარულს, მით უმეტეს თუ აპლიკაციას გავაკეთებ და კინოკრიტიკოსების სადმე მაგალითად სადღაც ვორქშოპში მომინდება, იქ რა თქმა უნდა მე არ მიმიღებენ, იმიტომ რომ ნუ არ ვარ მაგის დონე. სამწუხაროდ, მაგრამ ნუ რაღაცეები ასე პრესაში რაღაცეები გახმაურებულია უკვე და
მაგიტომაც ვლაყბობ, რატომაც არ ვინ შემაჩერებს. ჩემი კამერა, ჩემი მიკროფონია, ადგილი ჩემი არ არის, მაგრამ არავინ არ მაგდებს ჯერჯერობით ამ ადგილიდან, ამიტომ რატომაც არ უნდა ვილაპარაკო ესე იგი. ვენეციის კინოფესტივალზე მოიგო ჯარმუშმა. ჯარმუშის მოგება პრინციპში ძალიან ისე რაღაცას ნიშნავს ეგ რა, ანუ ვენეციის კინოფესტივალი პატივს ცემს იმ კლასიკოსებს, იმ რაღაც აღიარებულ რეჟისორებს, რომლებსაც აქამდე პატივს არ სცემდა, ნუ იმ გაგებით რომ არ მათი ფილმები ვერ იმარჯვებდნენ რა, ანუ შარშან პედრო ალმოდოვარ მოიგო საშინელ ფილმში ოქროს ლომი პირველად თავის კარიერაში, ერთის მხრივ საშინელ ფილმში, მაგრამ მეორეს მხრივ პედრო ალმოდოვარია რა, ანუ იმსახურებს ნებისმიერ პონჩში და შარშან ძალიან ცუდი წელი იყო კინოსთვის ისედაც და არაუშავს რა, ანუ პედრომ თუ მოიგო და წელს ჯარმუშის გამარჯვება მანდამაინც ასე ცალსახად დადებითი ემოციები ვერ დაიმსახურა, იმიტომ რომ ჟიურის სპეციალური პრიზი დაიმსახურა ფილმმა, რომელსაც ქვია ჰინდრაჯაბის ხმა. ეს არის რეალური დოკუ დრამა, ანუ დოკუმენტური რეალური ისტორია, მაგრამ ცოტა გამხატრულებული. ჰინდრაჯაბი იყო პატარა ბავშვი, 5 წლის ბავშვი, რომელიც დაიღუპა, პალესტინელი ბავშვი, რომელიც დაიღუპა როგორც ამბობენ და დიდი ალბათობით ეს სიმართლეა ისრაელის ჯარისკაცების გასროლილი ტყვიების მიერ რა, ანუ მათი შეტევის დროს რა, ასე ვთქვათ. და მას ჰქონდა ჩანაწერი ამ ბავშვს, რომელიც შემორჩა და რეჟისორს მე როგორც ვიცი დედამ გადასცა, ბავშვის დედამ გადასცა ეს ჩანაწერი და ამ ფილმშიც ალბათ არის რა როგორც ჩანს. და ფილმი ეს ისტორიაა ფილმი რა, მოკლედ. ჰინდრაჯაბზე როგორც ხვდებიან, მე ფილმი რა ნახე ასე არ მაქვს, მაგრამ ანუ ეს ითვლებოდა მთავარ ფავორიტად და გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ ნუ ისტორია ისეთი ახლა რომ ყვები მაშინაც ცოტა ისეთი ემოციებს იწვევს ჩემს წარმოვიდგენია ყურების დროს რა ძლიერი რამე იქნებოდა რა. და ანუ განა ჟიურის სპეციალური პრიზი დაბალი კატეგორიის საჩუქარი კი არა, ნუ საჩუქარი კი არა და ჯილდო კი არა, ოქროს ლომთან შედარებით ხომ არა. ზოგადად ახლა შარშან მაგალითად დეა კოლუმბეგაშვილმა მოიგო ეს პრიზი და ყველას გვიხაროდა და ეხა ცოტა ისეთი პროტესტი გამოიწვია. ერთი მხრივ იგიც არის რომ ვენეციის მთავარი ჟიურის მთავარი წევრი იყო ალექსანდრ პეინი, ჰოლდოვერსის რეჟისორი, მე კი წინ ნებრასკა აქვს შვენიერი ფილმი, მაგრამ ეს ჰოლდოვერსი მე ძალიან ამცთა ეს ფილმი ემოციურად და ყველანაირად, ანუ ძალიან ცუდი ფილმები მეჩნია და მისი ხედვა იყო, რომ პოლიტიკა ნაკლებად თემა რა, ანუ აპოლიტიკურები იყავით, ცოტა ასეთ თემას მიაწვა რა, მაგრამ ჯარმუშმა უკეთესად ჩამოაყალიბა ეს. ჯარმუშმა რომ მოიგო პირველ რიგში თქვა, რომ oh shit, რაც ქართულად გადაითარგმნა როგორც რა ვიცი, რაღაც ეგეც იტყოდა. რაც თქვა თავის სპიჩში, თქვა, რომ ხელოვნებაო, რა თქმა უნდა გამოხატავდეს. უბრალოდ ხელოვნება არ უნდა იყოს პოლიტიკურიო. ოღონდ იმ გაგებით თქვა ეს, რომ აი უშუალოდ პოლიტიკურ იდეოლოგიას არ უნდა აწვევოდესო ხელოვნება როგორც ასეთიო რა. ანუ რა თქმა უნდა ხელოვნება უნდა იყოს ემპათიურიო, ასე ჩამოვაყალიბა როგორც მახსოვს, მაგრამ პოლიტიკური არაო და პრინციპში ეს სწორი ხედვაა, იმიტომ რომ ჩაშალა ადამიანმა და კონკრეტულად თქვა რა იგულისხმა რა, ანუ ტიპი იმის წინააღმდეგაა, რომ პირობითად პოლიტიკური კონკრეტული იდეოლოგიები და შესაბამისად თუ იდეოლოგიას აპიარებ, თუ საფრანგეთში აპიარებ კონსერვატიული იდეოლოგიას, რა თქმა უნდა ლეპენს აპიარებ იგივე რა, ანუ გინდა არ გინდა ეგრეა. და ეს ამდაგვარი აზრი ჩამოვაყალიბა რა, ახლა აქ რო გააპიარო ну აქ იდეოლოგიები ცოტა ფეხებზე გვკიდია ჩვენ უმეტესობა პარტიებს და უმეტესობას ზოგადად. აქ ცოტა სხვა თემები გვაქვს, მაგრამ ჯარმუშის აზრს რო დაუბრუნდეთ, იგულისხმა რომ კინო რა თქმა უნდა იყოს ემპათიური, რა თქმა უნდა რეფლექსირებდეს მნიშვნელოვან თემებზე, მაგრამ არ უნდა იყოს პოლიტიკურად ანგაჟირებული, ეგ თქვა რა, ანუ ეგ სხვა სიტყვებით თողოთ. და რაშიც აბსოლუტურად მართალია და ალექსანდრ პეინმა ცოტა სტრანად ჩამოაყალიბა მისი აზრი და როგორც ხვდებით, ანუ ვენეციის კინოფესტივალის წლევანდელი პოლიტიკა იყო ეგეთი. და მოიგო ჯარმუშმა ოქროს ლომი, მოიგო ჰინდრაჯაბის ხმამ ჟიურის სპეციალური პრიზი და ასევე ვერცხლის დათვი მოიგო საფდის ერთ-ერთმა ძმამ, კერა და ჯონ საფდია და მეორეს დამოვიდა მაგ მეორის ფილმმა Smashing Machine-მა, დუეინ ჯონსონი და ემილი ბლანტი მთავარ როლში და როგორც ამბობენ, დუეინ ჯონსონი იქნება ოსკარზე ერთ-ერთი ოსკარის პრეტენდენტი. ანუ რა დონის აბსურდია, ხო ხვდებით?
მაგრამ ამბობენ რომ რეალური ბაზარია, იმიტომ რომ ეს ისტორია არის ერთ-ერთ UFC-ს მოჩხუბარზე, მებრძოლზე თუ არ მეშლება ან მოკრივეზე ზუსტად არ ვიცი. ჩემი პრობლემაა იქ და არა იმის რომ ზოგადად არ არის ინფორმაცია, ინფორმაცია არის, просто მე დამეზარა. მოძებნა და ემილი ბლანტი მისი შეყვარებული თუ ცოლი და მათი დრამა და რაღაც საინტერესო ჩანს, მაგრამ ეს დუეინ ჯონსონი მეიკაპით ისე შეცვლილია, რომ ვერც იცნობ რა, გეგონება ვიღაც დუეინ ჯონსონის ნაირი ტიპია ვარა და თვითონ დუეინ ჯონსონია რა, მაგირო ოსკარით ხელში დავინახო. ძალიან სიურეალიზმი იქნება. ძალიან, მაგრამ ეგეთები მომხდა რა ზოგადად ცხოვრებაში, რავი, არა უშავს რა, და თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ ახლა პირველად ვინც ადევნებთ თვალს კინოფესტივალებს, ვენეციის კინოფესტივალებს, აი წელს ვინც დაიწყეთ, რომ ამ ფილმმა ჰინდრაჯაბის სხვა 21 წუთიანი ოვაციებიო, ამ Smashing Machine-მა 11 წუთიანი, ეს რაღაც ახალი მოდაა ვენეციის კინოფესტივალზე, რომ ყველა ფილმს ძალიან გრძელი ისინი აქვს რა. ოვაციები რა, ეს რაღაც ახალი საიმედო შარშან მაგალითად აბსოლუტურად ყველა ფილმზე იყო ეგრე, ბრუტალისტზე იყო 15 წუთიანი და ბრუტალისტი არის ამაზრზენი გოიმი ფილმი, რასაც ქვია რა, აი ძალიან არ რეზონირდა ჩემთან საერთოდ, აი აბსოლუტურად აი გოიმი არტჰაუსური ფილმი, აი ბოდიში ამ პირდაპირ და ცოტა გლეხური შეფასებისთვის, მაგრამ ეგრეა რა, რაც არ უნდა თქვა ეგრეა, იმიტომ რომ არანაირი აზრს ეგ ფილმი არ გიბადებს რა, უბრალოდ ფილმი ედრიან ბროუდისთვის გადაიღეს, რომ ხელახლა ედრიან ბროუდიმ აღმოაჩინა ზოგადად ოსკარის მოგების ფორმულა რა, ითამაშე ებრაელი, რომელიც იტანჯება ომით და всё, იგებ ოსკარს უმარტივესად. კეიტ უინსლეტმა მაგას მიიპაცა მაგალითად. მე მგონი ებრაელი არ უთამაშია, მაგრამ რაღაც ეგეთ თემაში იყო რიდერსში, როგორც მახსოვს. ხო, და ეგ უკვე რაღაც ისაა რა, ვენეციის კინოფესტივალის ნოუ-ჰაუა, რაღაც უსასრულო ოვაციები რა, აუცილებლად ფილმის ხარისხზე მაგი არ მიუთითებს რა, შეიძლება რაღაც პოლიტიკური იყოს, შეიძლება ის იყოს, შეიძლება ეს იყოს და მოკლედ. მაგით მანდამის არ შეაფასოთ კინოს ხარისხი. ამის თქვა მინდა. ეს არის და ეს პრინციპი ვენეციის კინოფესტივალზე კიდევ ბევრი რა უნდა ველაპარო, იქ რო ყოფილიყავი მარტო ვენეციის კინოფესტივალზე გავაკეთებდი ვიდეოს, მაგრამ იქ არ ვარ. ჯერ და ალბათ კიდევ კაი ხანი არ ვიქნები ეგეთ ფესტივალებზე, მაგრამ ნიჩიო რაც არის. გავაგზავნეთ სხვა ამბებსაც გადავხედოთ რაღაცეებიც მოხდა კინოში ამ კვირაში. გავრცელდა ჭორი, დაუდასტურებელი ჭორი, რომ ესე იგი სპილბერგს დღევანდელობაში ალბათ საუკეთესო რეჟისორი, რო თქვა ვინაა საუკეთესო რეჟისორი, ვიღაცამ რო თქვა სპილბერგი ვერ შეედავები რა, უბრალოდ შეედავები, მაგრამ ლეგიტიმურია ეგრე რო იფიქრო რა, იმიტომ რომ სპილბერგია. ყველაზე მეტი ფული აქვს შეგროვებული ფილმებით, მისი box office რო შეადარო ჯეიმს კემერონს, მე მგონი ასწრებს რა, მაგრამ ამდროულად ძალიან პროდუქტიულია ჯეიმს კემერონთან შედარებით სპილბერგი. ხო და სპილბერგს უნდოდა რომ გადაიღო თავის დროზე Call of Duty. აზე ხართ Modern Warfare-ის სიუჟეტი, Saving Private Ryan-ის ესთეტიკით როა გადაღებული და იქ იური რო ხარ და რაღაცა ღალატის სცენები და ორა კაი იქნება. იქნებოდა, იმიტომ რომ Spielberg-ს უთხრეს რომ ისი რა ძმაო, შენ თუ Final Cut-ი გინდა. ჩვენ მაგ Final Cut-ს ვერ მოგცემთ. მაგრამ შეგვიძლია მოგცეთ Final Cut-ის პროგრამა და მონტაჟი რამდენიც გინდა. და ამიტომ უარი უთხრეს ტიპს Activision-მა, Call of Duty-ის ფლობელმა კომპანიამ უარი უთხრა თუ არ მეშლება Microsoft-ისა თვითონ Activision-ი და ეხლა ვიღაცა ლევი რეჟისორი იღებს, შეიძლება არა ლევი და просто დამოიწა სახელი რა. მაგრამ Spielberg-ი არა, გამთავარი. არ და Spielberg-ით კაი იქნებოდა Call of Duty, Modern Warfare, Danger Macrana ნათამაშები ბიჭო. ანით სხვა თამაშ Call of Duty-ში ხო ტერორისტების სცენა, შენ რო ტერორისტი ხარ თუ რაღაც ეგეთი პონტი როა და უდანაშაულო ხალხს რო ბრიტაო ის კინოში რა კაი იქნებოდა. არა უშავს. არც ეგ გვაქვს, არც კუბრიკის ნაპოლეონი, მაგრამ ცოცხლობთ რამენაირად. გადავიდეთ შემდეგ ამბავზე. კოვიდის დროს ცნობილი გახდა ერთ-ერთი რეჟისორი, რომელიც მე მგონია რომ არის გრეტა გერვიგის დემო ვერსია. ეს რეჟისორია ემერალდ ფენელი, გადაიღო Promising Young Woman, მშვენიერი მსახიობით კერი მალიგანი თავარ როლში 2020 წელს და მიიღო საუკეთესო სცენარში ოსკარი, რაც აი აბსურდია, იმიტომ რომ საშინელი ფილმია. კაი, საშინელი ფილმი არა, მაგრამ აი სრულიად medium rare კი არა და medium well congratulations ფილმია რა, ოღონდ მართლა.
მაგრამ ნუ რაც არის ახლა მე გადაიღო სალტბურნი რომელიც არის ფილმი აი პროსტა პინტერესტში რო შეხვალა რაღაც იმას რო ნახავ რა ქვია ესთეტიკურ რაღაც ფოტოებს რო შეაგროვებ შეაკოწებ და ეგ არის ეგ სალტბურნი ფილმი რაღაც Talented Mr. Ripley-ს ფრიvolური რიმეიკი რა და ბანძობა მე ძალიან არ მომწონს რა სახეობები კაიები არიან მაგრამ ნუ თამ ფილმი თვითონ ჯამში ძალიან ბანძობა და ძალიან მე თუ მკითხავ აი აფასიანი ესთეტიკით რაც არ უნდა ძვირადღირებული ჩანდეს და დახვეწილი თვითონ ფილმი რა და ახლა იღებს ახალ ფილმს ქარიშხლიან უღელტეხილს შარლოტა ბრონტეს კლასიკური ფილმ წიგნის ადაპტაცია ეს მორიქს მთავარ როლებს თამაშობენ მარგო რობი და ჯეიკობ ელორდი და ვნახოთ რა გამოვა მე არაფრის იმედი არ მაქვს მართლა, იმიტომ ემერალდ ფენელი, ნუ ისეთი რეჟისორია რა, ანუ არ რაღაც ნიტოა რა, დღეს ცოტა ნეგატიური ვარ. არა უშავს, ნუ არც ქვეყანა გვაძლევს პოზიტივის საშუალებას, მაგრამ ნიჩიო. გაუძველით რამენაირად და ანუ რაღაც გამოვა, რაღაც აი გრეტა გერვიგის Little Women-ის ბანძი ვერსია რა, ანუ ეგ გამოვა დარწმუნებული ვარ და იქნება ძალიან დაშაქრული, ძალიან რაღაც ისეთი ესთეტიკური სცენებით, აი სპეციალურად როა გადაღებული იმისთვის, რომ აი ვიღაცამ აიღოს რომელიღაცა ძალიან ისეთ და პეროიანმა movie page-მა გადააზიაროს და იქ აქ ფერები აი ასეა დალაგებული და სცენები ამ ფილმიდან რაღაც 3 თუ 4 ფოტო როა და ვაიმე რა ესთეტიკურია და ამ დროს ზოგადად ფილმი არის ყველა კუთხით და ყველა ფლანგით იდიოტიზმი, მაგრამ ნუ ნიჩიო რა, ანუ თავარია რომ ეს ფოტოები არის კაი. ეგა ხო თანამედროვე art house კინოში მთავარი, ხო? მარტო ამიტომ მოვყება. ხარიშხლიან უღელტეხილზე საუბარს არ დავიწყებ, რაღაც იმიტომ რომ არ მაქვს საკითხული. ბევრი არ ვიცი მაგის შესახებ. მე მგონი ფილმებიც არ მაქვს ნანახი, არც ერთი. ხარიშხლიან უღელტეხილს არ მაქვს ნანახი ნაღდად. და ამიტომ მარტო ამიტომ ვთქვი რომ ვახსენო რომ ემერალდ ფენელი არის გრეტა გერვიგის დემო ვერსია. მარტო ამიტომ მოვათრიე ისტორია რა, ანუ ეგ ამბავი. მაგრამ არა უშავს, ყველაფერს დღეს არ უშავს, მაგრამ რაც არის. ამ შემოდგომას კიდევ ახალი ფილმი გამოვა სახელად Die My Love. მთავარ როლებში იქნებიან ჯენიფერ ლოურენსი და რობერტ პატისონი. რაღაც ისეთი ისტორია, ფილმისგან დიდი მოლოდინი არ მაქვს, მაგრამ მე მინდა ვისაუბრო დღეს რობერტ პატისონზე ცოტა უფრო დეტალურად. რა გააკე რობერტ პატისონის სამსახიობო კარიერა უნდა იქნას შესწავლილი, მისი გეიმი უნდა ვისწავლოთ ყველა ვისწავლოთ მე არა სახეობა, ვინ სახიობია, ვისაც ცოტა უნდა ტიპაჟის შეცვლა ისწავლოს მისგან და მეტიუ მაკონახისგან რა თქმა უნდა. მეტიუ მაკონახი უფრო წარმატებული ვარიანტია, მაგრამ ნუ ახლა რობერტ პატისონზე ვისაუბროთ. ტიპი იყო Twilight-ის მსახიობი, რაღაცა Zac Efron-ზე ცოტა მილიმეტრით უფრო მაღალი ეშელონის მსახიობი, რა თქო ისე ბანძი იყო რა, ანუ მაგ დროს. ითამაშობდა Harry Potter-ში და კაი იყო, მაგრამ ნუ მაინც აი ეგეთ ტიპაჟად აღიქმებოდა რა, ცოტა ისეთ სასკოლო მოზარდული დრამების ტიპაჟად რა. მე 2010-იანებში ცოტა ხნით დაიკიდა ყველაფერი. ყველას დაავიწყდა ვინა რა. მე გაიჩითა რაღაც ბრედი კორბეტის აი ბრუტალისტის რეჟისორის ერთ-ერთ ფილმში ლიდერის ბავშვობა, რომელიც დიდი არაფერი ფილმია, ბრედი კორბეტი ზოგადად ცუდი რეჟისორია, ჩემი მოკრძალებული და არალეგიტიმური და ვორქშოპზე არაყვანილი პიროვნების აზრით. მაგრამ რა გააკეთა რობერტ პატისონმა ამით, ხო? რობერტ პატისონმა დაიწყო ნელ-ნელა ახალი ტიპაჟის შექმნა. ტიპაჟის, რომელიც რომელშიც შეუძლია ცოტა დახვეწილი, ცოტა art house როლები ითამაშოს რა, რატომაც არა. აი ლიდერის ბავშვობა, მე იქა საფდისმებთან good time-ი, მე Lighthouse-ის აერთოდ ბუმი რა, აი პატარა ბიუჯეტური მაგარი ფილმების ერთ-ერთი მთავარი მარგალიტი რა, აი Lighthouse-ი William Dafoe-სთან ერთად რობერტ ეგერსის ფილმი რა. და უკვე რობერტ პატისონი გახდა ტიპი, რომელსაც შეუძლია დიდ კინოში, სერიოზულ კინოში ითამაშოს რა, ანუ Twilight-ი ვიზღა ახსოვს ჩემი კაი. ხო, ანუ ეგ გააკეთა ტიპი, აი ნელ-ნელა ააგო ახალი ტიპაჟი, რაც გააკეთა მაკონახიმ რა, 90-იანებში ის იყო რაღაც Dazed and Confused, მე 2000-იანის დასაწყისში გამოვიდა რაღაცა როგორ შევაბათ ქალი კემერონ დიასთან ერთად რო ფილმი აქვს რა. თუ არ არის კემერონ დიას სხვა ქალი აქვს, მერტო ჩემ დამოვიწყდა სახელი. ქალი მილიონით
როგორ მოვიშოროთ გოგო $1,000,000 რაღაც ეგეთი ფილმია რა მოკლედ ანუ ძალიან ისეთი რა რომკომი ჩაულებრივი მე კონტაქტშიც ეგრეთ შვენერი ფილმია ეს კონტაქტი მაგრამ თამაშობს იქა ეგეთ ტიპას მაჩო ტიპს რა და მე გაქრა უცბად გაჩნდა Dallas Buyers Club-ში და ვაუ ეს თურმე ვინ ყოფილა მე გაჩნდა Interstellar-ში ვაუ ეს ვაფშე რა როჟა ყოფილა თურმე და რობერტ პატისონმა დაახლოებით იგივე გააკეთა შეადარეთ ახლა Twilight-ი და შეადარეთ 15 წლის მერე და მეტიც Batman-ი ან Lighthouse-ი ანუ ხო ხვდები ან Devil All the Time შვენიერი ფილმი რა ანუ რომელიც დიდად არ გაპიარდა მაგრამ ძალიან მაგარი ფილმია Devil All the Time ანუ მისი სამსახიობო კარიერა რა საინტერესოდ განვითარდა და როგორც შეძლო ახალი ტიპაჟის შექმნა ეგეთ სახეობების ცხოვრება და კარიერა მე სულ მაინტერესებს სულ მევასება საპირისპირო ვარიანტია ჯონი დეპი ტიპი რომელიც არტ-ჰაუს რეჟისორი მსახიობი იყო ჯიმ ჯარმუშთან უთამაშია დედმენში და ძალიან კარგი იყო და მე გახდა უცბად ჯეკ ბეღურა რომელიც ასევე ძალიან კარგია მაგრამ დაკარგა ის სერიოზული მსახიობის ახმა რა და ჯონი დეპი უდიდესია რა ანუ რავი ჩემი უდიდესი გაქანების მსახიობია რა მართლაც მაგის კარიერა პირიქით წავიდა და მე ემბერ ჰარდი და მე კაროჩე მთელი ამბები და ეხლა ბრუნდება ჯეკ ბეღურას როლში და რობერტ პატისონი ამის საპირისპირო ვარიანტია რომ ტიპა დაიწყო ასეთი პაპსა პოპკორნული მოზარდული ბანძი ფილმით ფრანშიზით და ფრანშიზის თავარი სახე იყო და ახლა გახდა მსახიობი რომელიც ბეტმენს თამაშობს ძალიან ჩაოლებრივად თან ისეთ ბეტმენ ნუარ ბეტმენს რა დეპრესიულ ბეტმენს და იწვევენ რაღაც საავტორო კინოს რეჟისორები ისე ყველა საერთოდ რა ნოლანთანაც იყო ტენეტში და ნუ ხო ხვდებით რა ძალიან საინტერესო მსახიობი აღმოჩნდა რობერტ პატისონი ასეთი ახალი ამბავია ორსონ უელსის ფილმი დიდებული ამბერსონები ცნობილია რომ ფილმის 40 წუთი იყო დაკარგული რა დიდი ნაწილი რა ამ ფილმის და ეხა ამბობენ რომ ხელოვნური ინტელექტის საშუალებით აღადგენენ ამ სცენებს ვინც არის ორსონ უელსი არის დიდი ამერიკელი რეჟისორი ბრიტანელი უпростоრად მაგრამ ჰოლივუდში მოღვაწეობდა რომელიც გადაიღო მოქალაქე კეინი რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო აი კინოკრიტიკოსების მიერ მთავარი ფილმი მე რეაჯობა ჰიჩკოკის ვერტიგომ დიდებული ფილმია ერთიც და მეორეც რა მაგ ფილმზე დღეს არ ვაპირებ საუბარს ერთის მხრივ მაგნიფისენტ ემბერსონებით ძალიან კარგი ფილმია ეს არის ამერიკული ოჯახების დრამაზე ორი ოჯახის რა ემბერსონების და მეორე დამავიწყდა მეორის სახელი და აი ამ ემბერსონების ერთ-ერთ ქალიშვილი უარს ეტყვის ამ მეორე ოჯახის ერთ-ერთ ვაჟს ცოლობაში სხვას გაყვება ის მერე მოკვდება 20 წლის მერე შეხვდებიან ესენი ერთმანეთს და ამათ შვილებს შორის რაღაც დრამასავით იწყება და არის იქ დედის კომპლექსის თემა და ნუ საინტერესო ისტორია ძალიან უბრალოდ ძალიან არეულია სტორიტელინგი და მინუსი რა ხა არეულ სტორიტელინგი არ არის პრობლემა არის ის რომ ცენტრალური ხაზი არ არის გარკვეული რა ფილმის განმავლობაში და ეს შეიძლება ნუ ასე მასობრივი მაყურებლისთვის არ იყოს ცუდად მოხდეს რა და ვერ გაყვეს ფილმს რა და მაგიტომაც ახლა ორსონ უელსის ფილმები დიდად არ სარგებოდა პოპულარულობით რა თუ არ ჩავთვლით Citizen Kane-ს რომელიც მოგვიანებით გაიჩნდა პოპულარული რა და თან ორსონ უელსის Citizen Kane რო გადაიყო ტიპი იყო 23-ის ანუ აზზე ხართ და მანამდე თეატრში მოღვაწეობდა და სხვათა შორის რადიო სპექტაკლები არის საერთოდ ორსონ უელსის ნოუ-ჰაუ რა ანუ მისი თემა მისი პოპულარიზებულია პირველი რადიო სპექტაკლი ორსონ უელსმა რაც წაიკითხა მოკლედ მისი მოგვარის ჰერბერტ უელსის მოთხრობას კითხულობს ეს მოთხრობა არის სამეცნიერო ფანტასტიკა და მოგვიყვება იმაზე თუ როგორ დაიპყრეს მარსელებმა მარსიდან წამოსულმა უცხო პლანეტელებმა დედამიწა და ეს არის პირველი პირიდან მოთხრობილი ანუ ტიპი ყვება რომ აი ეს რაღაც დიდი მონსტრი რაღაც დიდი ურჩხულებივით დადიან და რა გავაკეთო და მიშველეთ და მე მგონი всё დაგვერხა ყველას და მივდივარ ქალაქისკენ რაღაცნაირად შველა ვიპოვო რა ანუ გადამარჩი ეს რას ხედავ ანუ ამ ყველაფერს ყვება რადიოში რა და კაცშვილმა არის რა შენს რადიო სპექტაკლი ტიპებს ეს გონიათ რეპორტაჟი და მთელი ლონდონი აფეთქდა უბრალოდ პანიკაშია ყველა უნდათ რომ დედამიწა დატოვონ და ვინმე მაკონახისნაირი ტიპი ნახონ რომ გაუშვან სადღაც კურდღლის სოროში თუ რაღაცაში და ახალი პლანეტა რო აღმოაჩინონ რომ გადასახდნენ იქ იმიტომ რომ ეს მარსელებმა დაიპყრეს როგორც ჩანს ანუ ყველამ დაიჯერა ეგ ამბავი და ძალიან ის იყო რა ანუ
ძალიან ეფექტური რამე იყო რა. და ამ დროს ორსონ ველსმა ის რო გააკეთა, იყო რამდენის, 19-ის სადღაც ეგრე რა და კინოში შემოვიდა ეგრევე Citizen Kane-ით. მე Magnificent Emerson, რომელზეც ბევრი იძახის, რომ Citizen Kane-ის ჯობია, რასაც მე არ ვეთანხმე, მაგრამ ჩემი აზრი ყოველს ფეხებზე კიდია. და რაც არის და ახალი ამბავი ის არის, რომ აღადგენენ იმ დაკარგულ ნაწილს და AI-ით ოღონდ და ნახოთ რა გამოვა რა, დიდი იმედი არ მაქვს და ზოგადად არ მიყვარს აღდგენები, მიყვარს როცა იპოვნიან რაღაც დაკარგულს ბაზარი არა, მაგრამ ეგრე აღდგენა ჩემ ფეხებად გინდა, რაღაცეები ლამაზია არასრულად. ვენერა მილოსელს ხელები რო არა აქვს, ამით უფრო ლამაზი ხდება. ვენერა მილოსელი ხელებით, მე რა ვიცი იმ ხელებით რას აკეთებს. აზე არ ვარ, ხო ეგება ტექტონიკის ცეკვავს და მაგის ისა რა ქვია, სტატიკა ნაჩვენები, ხო, უხელებოდ ძალიან ლამაზია და ამიტომ რაღაცეების აღდგენა არ ხირს უბრალოდ. მაგრამ რაც არის. შემდეგი ახალი ამბავი, Stephen King-ის მორიგი ფილმი გამოდის, Stephen King-ის მოთხრობის მიხედვით The Long Walk, რაღაც დიდისა ეს ფილმი, მაგრამ კიდია უბრალოდ Stephen King-მა ტოპათი დადო მისი ფილმების რა და ახლა გავაკეთებ TikTok-ის ვერსიას ცოტა ისეთი უფრო ექსპრესიული ვიქნები და არ გაგიკვირდეთ ახლა TikTok-ზე ცალკე რო ავტვირთო მაგით ვაკეთებ რა. Top 10 ყველა დროის საუკეთესო ფილმი Stephen King-ის მიხედვით. ეს ფილმები არის Sorcerer-ი William Friedkin-ის, Francis Ford Coppola-ს ნათლია 2, 1972 წელს გამოსული The Gateway Sam Peckinpah-ის, Harold Ramis-ის ზაზუნას დღე, Michael Curtis-ის Casablanca, John Huston-ის Sierra Madre-ს საგანძური, Steven Spielberg-ის ყბები, Martin Scorsese-ს Mean Streets, ისევ Spielberg-ის მესამე ხარისხის ახლო კონტაქტები, მგონი ეგაა სწორი და Billy Wilder-ის ორმაგი დაზღვევა. Billy Wilder-ის ორმაგი დაზღვევა რა მაგარია, ბიჭო. ფილმი იწყება სპოილერით. ტიპი დაჭრილი მიდის ოფისში ხამით, დილით დაჟე, ძალიან დილით რა, 5-ზე სადღაც. რეკავს და პოლიციაში და ამბობს, რომ ამა და ამ დროს მე ეს მოვკალი. და მე მოდის ისტორია. რა მოხდა, რა მიიყო მკვლელობამდე და ეს ტიპი არის სადაზღვეულში მუშაობს, შეუყვარდება ერთი გოგო, ქალი, რომელსაც ყავს ქმარი და ეს ქალი შეთავაზებს, რომ მოდი ეს კაციო დავაზღვიოთო სიკვდილისგან. და ეს რას ნიშნავს, როცა დაზღვეული ხარ ამ პონჩში, რომ მოკვდები, ფული სადაზღვე უხდის ფულს ცოლს. და დავაიო, კაროჩე, დავაზღვიოთო, დავკეროთო, რომ დავაზღვიოთო, დავბრიდოთო და ფულიო გავიყოთო. და ამან ბაზარი არაო რა. და всё, მეც აღარ მოგიყვებით. შესანიშნავი ფილმი, შესანიშნავი რეჟისურა, შესანიშნავი დრამატურგია. პირველი ნუარი ასე აღიარებული, რომ პირველი სუფთა ნუარ ფილმი, თავისი femme fatale-ით, თავისი ცოტა არეული storytelling-ით, თავისი დეპრესიულობით, თავისი იმედგაცრუებით და მთელი ბედით, ფატალიზმით და მთელი ამ ამბებით რა, ღია ფინალი და კაროჩე. მშვენიერი ფილმი, მშვენიერი კასტი, მშვენიერი რეჟისორი Billy Wilder-ია, ბოლოს და ბოლოს აუცილებლად უყურეთ. დღეისთვის ბევრი ამბავი არ მომختარა, მან და მაინც ისე რო გავაშინა არსოთ, ამიტომ ცოტა უფრო სალაღობო სერია შემოგთავაზეთ. დავასრულოთ, ბარემ თუ თქვენთან დღეა, შვიდობიან დღეს გისურვებთ, თუ თქვენთან ღამეა, შვიდობიან ღამეს გისურვებთ და თუ ამას უყურებთ, სალიყური ბალიჟზე გიდევთ და ასე ტელეფონი და ამ ტელეფონს უკვე თიშავთ. ტკბილ ძილს გისურვებთ. აბა თქვენ იცით. კარგად.